17 სექტემბერს მინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს ღირს სვიმეონ გარეჯელს, წინასწარმეტყველს და სასწაულთმოქმედს, წმინდა წინასწარმეტყველ მოსეს, ღმრთისმხილველს, წმინდა ღვთელმოწამე ბაბილას და მასთან სამ ყრმას, ურბანს, პრილიდიანეს, ეპოლონის და მათ დედას ქრისტოდულას, წმინდა მოწამე ერმიონიას, წმინდა მოწამე ბაბილა ნიკომიდიელს, წმინდა მოწამეებს თეოდორეს, მიანეს, იულიანეს და კიონის. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.